პარლამენტის ვიცე-სპიკერი, რას ფიქრობს საქმეზე, რომელსაც მედიაში უწოდებენ ეგრეთ წოდებულ პიჯაკების საქმეს, თუმცა პროკურორი ამბობს, რომ წუხს, რომ რატომ არ ხვია მას მაგალითად ეგრეთ წოდებული ბოტოქსების საქმე. ბატონ გია, ნაციონალური მოძრაობა აპროტესტებს ამ პროცესს და მას თავიდან ბოლომდე პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებთ. ჩვენ მოვისმინეთ სამართლებრივი არგუმენტებიც, ამიტომ თქვენი როგორც პოლიტიკოსის პოზიცია გვაინტერესებს, თქვენთვის რამდენად დამაჯერებელია საქმე, რომელიც მედიაში სწორედ ასე პიჯაკების საქმედ მოინათლა. რამოდენიმე ჯერ იყო ანონსი, მაგას ამბობთ უკაცრავად. ანონსი ამასთან დაკავშირებით, რომ დღეს საღამოს ეთერში პიჯაკების საქმეზე იქნებოდა საუბარი მედიაში, რომ სხვაგან კი რუსთავი ორში გამიგია, მაგრამ ესე დაანონსება ალბათ უფრო ყურადღების მისაქცევია და მედიასაც ნუ დავადანაშაულებთ ამის ლირიულ გადახვევაში, თქვა თან ბოტოქსის საქმე ქვია თუ პიჯაკების საქმე. მთავარი ის არის, რომ არც ერთი ხარჯი, რომელიც გაწეულია წარმომადგენლობითი ხაზით, არ არის, მე მგონი დარწმუნებული ვარ, რომ სისხლის სამართლის პასუხისგებას რასაკვირველი არ უნდა ექვემდებარებოდეს, მაგრამ ამაზე არ არის საერთო ლაპარაკი. ეხლა კი ჯანმრთელობა აუცილებელია და უნდა მასაჟიც გაიკეთოს, მაგრამ რატოა მაგალითად პრეზიდენტის თვითფრინავით არ უნდა ჩამოფრინდეს მასაჟისტი, რომელიც თქვათ კბილებით აკეთებს ზოგზე მასაჟს და საერთოდ კომიკური სიტუაცია შეიქმნა. ან და თქვათ იხვის ღვიძლში არ უნდა გადაიხადო 6000 ევრო. ან და მკერდით მხატვარი ოთახში გოგონების ხედან და ამიტომ დეტალებს აღარ გავაგრძელებ, მაგრამ კერდით მხატვარი ქალი ჩამოიყვანო, მისი სურათები იყიდო. ეს რაღაც გადახვევას ნიშნავს. ეხლა სამართლებრივად მე არ ვიცი პროკურატურა როგორ შეაფასებს. მათ შორის ეხლა დაცვის უფროსი ბრძანებას ასრულებდა, ეს ერთი საკითხია. მე არ ვიცი აქ სამართლებრივად რა შედეგს მივიღებთ, მაგრამ რეალურად არ არის აქ მარტო სამართლებრივ თემაზე ლაპარაკი, აქ რასაკვირველია პოლიტიკურია, ვინაიდან სულ ეხლა ხანს გერმანიის ყოფილი პრეზიდენტი არათუ თავისი ხარჯით მეგობარმა დახარჯა ლუდში და რაღაც სოსისი და სასტუმროს ოთახი დაუქირავა. დღესასწაულზე ჩასულ პრეზიდენტს და მის მეუღლეს და ის გადადგა. მაგაში სხვა თემაც გამოგვეპარა, იცით? აქ არ არის მარტო ხარჯები. თქვენ ფიქრობთ, რომ სამართლებრივი პროცედურების მიღმა, სამართლებრივი პროცესის მიღმა ეს რაღაც მორალის და პოლიტიკური თემაც არის, რაში შეიძლება ხარჯავდეს ან უფლებას აძლევდეს ჩინოვნიკი, მაღალი თანამდებობის პირი უფლებას? პრეზიდენცია. იცით, პრეზიდენცია საუბარი აქ ცოტა სხვა კრიტერიუმებია. ეს რაღაცა საზოგადოების თვალწინაემის კეთება, ისე რომ არც დაუმალავს მაგალითად, რომ თქვათ მოდელები ჩამოიყვანა და თავის პირადი სტუმრება თყავდა რამოდენიმე დღე, ამას არავითარი პოლიტიკური აზრი არ აქვს. მე პირადად თქვათ შეიძლება ხარჯის იმ მუხლში არ გავიდა რაღაც ხარჯი, მე მაგალითად არ მივაქცევდი ყურადღებას თუ სამართალდამცავებმა არ მიაქციეს, რომელიც ეხება მაგალითად იგივე წარმომადგენლობით ხარჯებს. აგერ ბატონი რომანი ამბობდა, რომ წვადებს დაგითვლითო. წვადები არ უნდა დაუთვალო პრეზიდენტს, არ უნდა დაუთვალო წარმომადგენლობითი ხარჯები, რომელიც მაღალი დონის სტუმრებთან არის. არ გვირგვინი ალბათ, რომელიც ხაველის საფლავზე გააგზავნა. არა, ეხლა მაგაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის, ხაველის გვირგვინი და ეს მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ აქ სამართლებრივი დევნა მოყვეს ამ საკითხს, მაგრამ არის კიდე სხვა თემები. იგივე გერგლიანის საკითხთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება, რომ დამნაშავეა პასუხი არ უნდა აგონ და ამაზე სტრასბურგის სასამართლოს პირდაპირი ვერდიქტია გამოტანილი. ან თუნდაც მიტინგის ინფორმით დარბევა, რომელსაც პრეზიდენტმა პასუხისგებლობა, რომელსაც თვითონ აიღო და ამას არ მალავდა. ეს უკვე სხვა საქმეებია, ეს არ ეხება გაფლანგვას. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხო, გაფლანგვას არ ეხება, მაგრამ თქვენ მარტო გაფლანგვაზე
საუთუ საუბრობდით არა ზოგადად სააკაშვილის ირგვლივ რამდენიმე საქმეა კიდევ წამოწყებული უბრალოდ დღეს იყო ეს პროცესი და აქედან გამომდინარე ჩვენ აი ამ თანხებთან დაკავშირებით საუბრობდით ბატონ გია ყოფილი თანამდებობის პირების სამართლებრივი პროცესი რამდენად სწორია ეს გასაგებია რომ კანონი ამას არ კრძალავს მაგრამ ასეთი ვერსიაც მომისმენია რომ ერთი ხელისუფლების შემდეგ უნდა წამოიწყონ ასეთი ტიპის პროცესები რომ რაღაც შურისძიების ელემენტები არ დაკრავდესო. ასეთ მოსაზრებას ეს გასაგებია რომ საკანონმდებლოთ ხა ამის რეგულირება შეუძლებელია, მაგრამ ამ მოსაზრებას რამდენად დაეთანხმებოდით? ვეცით, მე პრინციპში არ ასაკვირველია როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს და მე ვფიქრობ პატრიოტს არ მომწონს რომ ეს თემა და ესე წამოჭრილია ესოდნე მწვავედ მაგრამ არსებობს რაღაცა საკითხები რომელზეც საქართველოში ვერ ვიტყვით რომ საქართველო რამე სიახლეს პროცესის სიახლეს წარმოადგენს ეხლა ხანს განთავისუფლდა მაგარი ისრაელის მაღალჩინოსანი ტელავივის მერი იქ სარკოზის მიმართ ჰქონდა ძალიან სერიოზული ბრალდებები პირობითი სასჯელი ჰქონდა საფრანგეთის პრეზიდენტს იმისათვის რომ მან ქალაქის მერობის პერიოდში საკმაოდ სერიოზული გაფლანგვა მოახდინა და მაგრამ გაცილებით უფრო ნაკლები ვიდრე თქვათ ნაციონალურმა მოძრაობამ როდესაც მე მერის პოსტიც მათე გავად. ასე რომ ეს არ არის სიახლე, უბრალოდ ჩვენთან კარგია რომ წავეთ იხილებმა, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს თქვენ მიმსმენელისთვის ნათელი უნდა იყოს, რომ არავინ არავის არ ედავება მეტუმეტეს პრეზიდენტ სააკაშვილს იმაზე, რასაც ჰქვია საქართველოს წარმოჩინება, მაგრამ ხა თანამშრომელს არ უნდა უყიდოთ ძვირფასი სუვენირი, გვარი არ მინდა დავასახელოს, შეურაცხყოფათ არ მიიღოს, ან თანამშრომლებთან ერთად ახალ წელს არ უნდა შეხვდე და არ უნდა დახარჯო 9 მილიონი. ამაზეა ლაპარაკი. ქვენ როგორც მოქმედი კანონმდებელი, ასე ქვენ როგორც მოქმედი კანონმდებელი, რამდენად კაცრი ხართ მოქმედი ჩინოვნიკების მიმართ, ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, იმ კონტროლში, რასაც ქვია, თუ როგორ ხარჯავენ ისინი საბიუჯეტო სახსრებს. ვიცით, მე ბევრჯერ გამეკეთებია განცხადება, კიდევ ერთხელ გავაკეთებ თქვენ ეთერში განცხადებას, რომ ყველანაირი ხარჯი, რომელიც არის უკანონოდ გაწეული, არის უნდა სერიოზულად უნდა იყოს განხილული და უნდა სისხლის სამართლის საქმე აღიძრას. მაგრამ არის კიდე მეორე ნაწილი, რაზედაც მე განცხადებები გამეკეთებია, გაუმართლებელი პრემიები, გაუმართლებელი ხარჯები რაღაცა მიზნებისათვის, მაგრამ ნუ კანონის ფარგლებში შეიძლება, მაგრამ ჩვენ საზოგადოებას საკმაოდ მწვავედ აქვს სახთმული. მე არ მინდა რომ ეს პარალელი გავავლო ამ ორ ფაქტ შორის, მაგრამ როდესაც უკანონო ხარჯებზეა ლაპარაკი და გაფლანგვაზეა ლაპარაკი, ეს არის სისხლის სამართლის პასუხისგებლობა და მორალური პასუხისგებლობა. არის მორალური ნაწილი, რომელზეც რეაგირება უნდა მოხდეს ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში. ჩვენ უბრალოდ არ უნდა აურიოთ ერთმანეთს სახელმწიფოს ინტერესები და პოლიტიკური პარტიის თქვათ პოზიცია, აი თქვათ დავამრავლოთ ქართულოცნებას, რომ აი სააკაშვილი ვინაიდან მოწინააღმდეგეა, ამიტომ ის მიმართ ხდება ესეთი რამ. აუცილებელია სააკაშვილი ნებისმიერი, ვინც არ უნდა იყოს, ადამიანი, რომელიც დიდ თანხას დახარჯავს მუცლის ცხიმის ამოსაღებად, ისე რომ ეს კანონში არ არის გაწერილი, ფიქრობ გარკვეულ პასუხისგებლობას უნდა ექვემდებარებოდეს და კერძო ვიზიტებზე ისეთ საკითხებზე, რასაც არ ქვია სახელმწიფო ბიუჯეტი. მაგრამ ერთი თემაა კიდევ. როდესაც ეს საკითხი დაიწყო პარლამენტში განხილვა, მე მაშინვე ვთქვი, ჩამონათვალში, ხარჯების ჩამონათვალში შეიძლება პროკურატურამ შეიტანოს მაგალითად არასწორი ხარჯი პრეზიდენტ იუშენკოს ჩამოსვლის დროს და აბანოში რაღაცა ინვენტარი იყიდეს. გასაკვირველია, ეს შეიძლება $400 არასწორად დაიხარჯა, მაგრამ პარლამენტმა ამის თაობაზე სია
არუნდა წარმოადგინოს სრული. Მე ვფიქრობ, სწორედ ეს ამან მიცა საშუალება ჩვენ ოპონენტებს ისაუბრონ იქ მწვადებზე და გვირგვინებზე. გასაგები, ანუ იყო ამ პრივატ ხარვეზები გარკვეული, რომელიც აზიანებს ჩვენს ამოიღოთ საკითხები, რომელიც აზიანებს ქვეყნის ინტერესებს და ბიუჯეტს. ძალიან დიდი მადლობა გია ვოლსკის, ქართულ ოცნებას წარმოადგენს, ის პარლამენტის ვიცესპიკერია. დღის ამბები 4-ზე დასრულებულია, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ერთმანეთს 8 საათზე. ახლა კი ეთუნა ინსკირველი და ახალი ამბები TV პირველ სერიაში.